დავიწყე ქრის და ვიკითხები. ვნახოთ ვინ ვარ. რა პატარა ვარ? სულიერი ვარ? არა, სულიერი არ ხარ. ცოცხალი არსება ვარ? კი. მშვენიერი. ცოცხალი ვარ? არა. ადამიანი ვარ? არა. ესე იგი ცოცხალი არ ვარ. არა. ტექნიკა ვარ? არა. ცხოველი ვარ. კი. კი. შენი გონება ყოველთვის ცხოველებისკენ მიდის. არა. დიახ. არა, არ ვარ ცხოველი. აბა რა ვარ? არ არის ცხოველი, არ არის ეგ. სათამაშო ვარ? არა, სათამაშო არ ხარ. ქვეწარმავალი ვარ? არა. დიდები ხმარობენ ამ ნივთს, რაც მე ვარ. არა, კიც და არაც. კიც და არაც? ჩემი აზრით დიდებიც ხმარობენ. მოკლედ, მეტ მინის იმას მე არ მოხსენებ. დიდებიც ხმარობენ, კი. ძალიან ბევრი თან. ფრინველი ვარ? კი. მსოფლიოში ცნობილი ვარ? მსოფლიოში არა. სინდიოფალა ვარ? არა, სინდიოფალა არ ხარ. კარგი, მაშინ კითხვას დავსვამ. შენ უკვე თქვი. ეგ ვიხუმრე, რა სინდიოფალა ვარ? არ მაინტერესებს. საქართველოში ცნობილი ნივთი ვარ? კი. ძალიან ცნობილი ვარ? ორი კითხვა არის ეგ, ქრისტინე. არა ვიცი, მე მაინც ჩემი ვეცადე რა, კი გეთქვა კი. აი მსგავს ნივთებში ყველაზე ცნობილი ხარ საქართველოში. ყველაზე და ყველაზე მაგარი. და საუკეთესოთა შორის საუკეთესო. მაგრამ რა ვარ მითხარი? არა. სიმაღლეში დიდი ვარ? არა. კარგი. უფრო მეტად ბავშვები ხმარობენ ამ ნივთს? დიახ. ყანჩა ვარ? არა. რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან ახლოს ხარ. სათამაშო არ ვარ და საბავშვო ვარ. საბავშვო რა არის? არ ვიცი. სასაჩუქრე საბავშვო ყუთი ვარ? არა, ყუთი არ ხარ. ჩემი კითხვა არის შემდეგში. ფრენა შემიძლია? ისე რა. ქათამი ვარ? ქათამი ვარ? არა, მე თვითონ არ ვარ ქათამი, მაგრამ ქათამი ვარ? ხო, ქათამი ხარ. ეს რანაირი ქათამია, კრისტინე? ფულს კვერცხი როგორ ვერ გამოიცანე? რა მხელა რაღაცა რა მივდიოდი. ამაზე უარი რომ მითხარი, უკვე მივხვდი რომ ან ქექე ვიქნებოდი ან ბუზ-კვერცხი. მოკლედ, ვერასდროს ვერ მომიგებს ქრისტინე.